მოკლედ, მეგობრებო, ვიჯეკი სახში და მაინც გადავწყვიტე, გავიდე. მიუხედავად იმისა, რომ კორონიზაცია არის, ჩვენ დღეს ვიფრენ! იუჰუ! თუმცა ესებს მაინც ვიცავთ, იმიტომ რომ ხედავთ, აი აგერ უკავზივართ ჩვენ ბავშვები, წინ გოლია. არ ვარ უკავთ არაფერს. მონატრებული ამდენი ხნის უფრენი ადამიანი ვიფრენ ჩემი დრონით. ნახოთ რა იქნება. აუ ხარ ვიფრენე, ასე ვთქვათ, თუ თქვია ამას ფრენა. მოკლედ ვიფრენე და არ მომეწონა საკუთარი ფრენა, აშკარად დამეტყო ეს პერიოდი, რომ მე რეალურად არ მიფრენია. ხოდა, რისი თქმა მინდა? იმის თქმა მინდა, რომ იმედია მაინც ისიამოვნეთ, იმიტომ რომ იშვიათად გვიწევს ახლა ქუჩაში გასვლა ხოლმე და მინდოდა ჩემი კლუბის წევრებს არ მოეწყინათ. იცოდეთ რომ ერთეთა ვართ, იცოდეთ რომ გადაივლის ეს კრიზისი, ყველაფერი დალაგდება და განვაახლებთ ჩვენს ფრენებს. მომავალ შეხვედრამდე, აბა, დროებით.